თაყაიშვილი 62 ნომერში ცხოვრები მოსახლეობა საცხოვრებელი ბინიდან მაწანწალა ძაღლების გასახლებას მოითხოვს. მათ დახმარებისთვის ბათუმის საკრებულოს თავმჯდომარეს უკვე მიმართეს. მოსახლეობამ ხუთსართულიანი კორპუსიდან 10-მდე ძაღლის მოცილება ხმაურის, ანტისანიტარიისა და ბავშვების დაკბენის საშიშროების გამო გადაწყვიტა. ძაღლების გასახლების განაჩენი ბათუმის საქალაქო სასამართლომ 2012 წელს მიიღო, თუმცა მოპასუხე მხარემ თინათინ ბიგვავამ ისინი თავშესაფრიდან მალევე უკან დააბრუნა. ჩვენ მოვითხოვთ ერთ რამეს. ეს არის ადამიანთა საცხოვრებელი და არა ცხოველები. ცხოველები ზოოპარკში უნდა იყვნენ ან შესაბამის თავშესაფარში გაყვანილი იქნეს ეს ძაღლები. თინათინ ბიგვავა საცხოვრებელი სახლიდან, მით უმეტეს რომ ამაზე არის სასამართლოს გადაწყვეტილება და შემდეგ მას აეკრძალოს უკან დაბრუნება. ჩვენ მიმართეთ ქალაქ ბათუმის საკრებულოს თავმჯდომარეს ბატონ ირაკლი ჩავლეიშვილს და დიდი იმედი გვაქვს რომ ის გადაწყვეტს ამ საკითხს დადებითად. თინათინ ბიგვავამ დღეს კომენტარი არ გააკეთა. მისი თქმით, ძაღლების უფლებები დარღვეულია, რადგან მეზობლები მათ ესოში სეირნობის უფლებასაც არ აძლევენ. იგი ამბობს, რომ თავშესაფარში ცხოველებისთვის შესაფერისი პირობები არ იყო. თაყაიშვილის ქუჩის მცხოვრებთან მსგავსი პრობლემა აწუხებთ 26 მაისის ქუჩის მცხოვრებლებსაც. მათი თქმით, მაწანწალა ძაღლების გამო ქუჩაში გამოსვლის ეშინიათ. ისინი ცხოველების დახოცვას ეწინააღმდეგებიან. დაბლა ვერაფერი ვერ დამიდია, სუპირქვე მიცემა მთელი ბანკები მქამოტანილი, დაბლა მელოგია სუდამი, მდრო სუპირქვე დამიცეს ყველაფერი. ანუ რას მოითხოვთ? რა წაიყვანონ? წაიყვანონ? მერია ბრა ვისაც ეწესება, ის არის მან წაიყვანოს ეს ძაღლი, მომაშორეთავდა მე არ მინდა ძაღლი. თვითონ ეყავდა წაყვანო. დავისვენოთ მაინც არის. აქ ვერავის ვერა აულჭავლია, პირდაპირ ფეხებში იწევს. ძალიან პინტი ძაღლია. ბავშვებს გარეთ ვერ უშვებთ საერთოდ. ჩვენს გვეშინია რომ გვიკბინოს. ხალხს მისდევს ყველას ფეხებში და კბენს. და რას მოითხოვთ? ნუ წაიყვანონ. ბათუმის რესპუბლიკური საავადმყოფოს ანტირაბიული განყოფილების ინფორმაციით, საავადმყოფოს 2013 წელს სხვადასხვა ცხოველების მიერ დაკბენილმა 93-მა მოქალაქე მიმართა. მაწანწალა ძაღლების გაუნებელყოფაზე ბათუმის სანდასუფთავების სამსახურია პასუხისმგებელი, სადაც კომენტარს არ აკეთებენ. ამ ეტაპზე სამსახურში აცხადებენ, რომ პრობლემის მოგვარებაზე მსჯელობენ.